პირველი სოლო კონცერტი და პირველი ალბომი ვაჟთა ვოკალური ანსამბლი ალილო კონცერტისთვის ემზადება 2 საათიანი პროგრამით ანსამბლი კონსერვატორიის დიდ დარბაზში წარსდგება. პროექტის ფარგლებში საბავშვო ანსამბლის ალბომიც გამოიცა. Репетиции ჩვეულ რეჟიმში მიმდინარეობს. Соло კონცერტის მოახლოებასთან ერთად მღელვარება მატულობს და პედაგოგიც მეც სიმკაცრეს იჩენს. Ამბობს, რომ სხვაგვარად შეუძლებელია, თუმცა ბავშვები მასწავლებლის შენიშვნებს სამართლიანს უწოდებენ. ვაჟთა ვოკალური ანსამბლი ალილო ანსამბლ ალილოს წევრმა ზურაბ დათიკაშვილმა 2010 წელს შექმნა. დღეს სტუდიაში უკვე 100 მოსწავლეა და соло კონცერტისთვისაც სოლიდური პროგრამა აქვთ მომზადებული. ეს არის ჩვენი ვაჟთა ფოლკლორული ანსამბლის პირველი соло კონცერტი და ამას ემატება ის, რომ ჩვენ გვექნება ამ კონცერტზე პირველი соло ალბომის პრეზენტაცია. ალბომებიდან შემოსული თანხა გადაირიცხება მახათას ფთაზე მშენებარე ეკლესიის შენობაში. პატარა საბაკვინიკაძე, რომელსაც ყველაზე მკაცრი შემფასებელიც კი დადებითად აფასებს, საკუთარი თავით კმაყოფილი არ არის და მიაჩნია, რომ ჯერ კიდევ ბევრი მუშაობა სჭირდება. თაობა უზადოდ ნიჭიერია, ძალიან ნიჭიერია. მე ანსამბლში მყავს რამოდენიმე ისეთი ბავშვი, რომ თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ესეთი ბავშვები მსოფლიოში არიან ერთეულები, არათუ საქართველოში. ძალიან მაღალ დონეებს მიაღწიეს და მოკლედ წარსდგება მაყურდებელთა წინაშე 29-ში. ასევე მონაწილეობას მივიღებთ დიდი ანსამბლი ალილო, ასევე კვარტეტი ალილო. გვირდებით, რომ კაი საღამო გამოვა. 29 მაისს კონსერვატორიის დიდ დარბაზში მისულ მაყურებელს დიდი და პატარა ალილო მრავალფეროვან და სიურპრიზებით სავსე საღამოს უმზადებს.